როგორც მოგეხსენებათ, იტალიელები განთქმულნი არიან სპორტული ავტომობილების წარმოებაში. გამონაკლისი არც ალფა რომეოა. ალფა რომეოს ძალიან დიდი ისტორია აქვს. მეორე მსოფლიო ომის დროს ალფა რომეო იყო ერთ-ერთი წამყვანი სპორტული ავტომობილი, იღებდა ძალიან ბევრ ბოლებში მონაწილეობას, ჰქონდა ძალიან ბევრი ჯილდოები. მოკლედ, ზუსტად 3 საათი არის, რაც ამ ავტომობილით დავდივარ და ერთ რამეს მივხვდი, რომ იტალიელებმა ნამდვილად იციან თავისი საქმე და მათ ნამდვილად შეუძლიათ ერთ-ერთი საუკეთესო ავტომობილების შექმნა. Linee muscolose, scolpite dal vento stesso. Ogni curva è una scena e tu sei il protagonista. Un tocco leggero sul volante, il suono profondo del motore non è più solo un viaggio, è passione italiana in movimento. Alfa Romeo Stelvio, quando un'auto diventa carattere. ზოგადად არ მიყვარს ხოლმე ავტომობილების ერთმანეთთან შედარება. ვინაიდან და რადგანაც ვფიქრობ, რომ ყველა ავტომობილი არის ინდივიდუალური და ჩვენ მომხმარებლებმა უნდა ავირჩიოთ ჩვენს გემოვნებაზე მორგებული ავტომობილი. ძალიან ბევრი SUV არსებობს მსოფლიო მასშტაბით, ძალიან ბევრი ახალი მწარმოებელი შემოვიდა, ასე ვთქვათ, ბაზარზე. მაგრამ იტალიელებს თავისი პეცი, ასე ვთქვათ, მაინც აქვთ და მაინც SUV-ც კი ესეთი ლამაზი არის, ესეთი დახვეწილი არის და რო დავინახე, ეგრევე ძალიან ბევრ დეტალს დავაკვირდი და თითოეულ დეტალზე ეტყობა, რომ ამ ავტომობილზე ნამუშევარია. ანუ იტალიელებმა დიზაინი და მით უმეტეს ავტომობილის დიზაინი და მოდის დიზაინი ძალიან მაგრად იციან. პირველ რიგში, სანამ ტექნიკურ ნაწილზე გადავალ ავტომობილის, მოდი მისი ვიზუალური მხარე შევათვალიეროთ კარგად და აგიხსნით, ასე ვთქვათ, რა მომწონს და რა არ მომწონს. ძალიან მომწონს ალფასთვის დამახასიათებელი ეგრეთ წოდებული დისკები, რომელიც ძალიან უხდება და მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი ლამაზი დისკი არის, რაც კი შემხედრია. ჩემი აზრით, ალფას ეს დისკები ძალიან დიდი ხნის წინ ქონდა უკვე ძალიან ბევრ საინტერესო ავტომობილზე და ამასაც ძალიან უხდება და ერთადერთი რასაც დავამატებდი და რასაც ვისურვებდი, ეს არის, რომ ოდნავ უფრო დაახლოებით 1 სანტიმეტრით რო გამოწეული იყოს. ეს ძალიან იდეალური იქნებოდა. ეს გადასვლა, რომელიც ძალიან მომწონს, ეს ფარის გადმოსვლა აქაც ძალიან უხდება. უკანა ნაწილზე ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცეებია და მაგას ავხსნი ცალკე. მოკლედ, აქედან რო უყურებ, ძალიან კლასიკური, ძალიან აგრესიული და ასე ვთქვათ, რაღაც სპორტულიც წაკრავს ამ ავტომობილს. კლირენსი ვერ ვიტყვი, რომ ძალიან მაღალი არის და ამ ავტომობილით რაღაც უხეშ ოფროადზე წახვალთ და ტალახში და მსგავს ადგილებში ივლით. ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი, თქვენ თვითონაც ხედავთ, რომ საკმაოდ დაბალი კლირენსი აქვს SUV-ისთვის და ჩემი აზრით ეს ავტომობილი არც არის იმისთვის გათვლილი, რომ უხეშ ოფროადში შეაგდოთ, ტალახებში იაროთ და მსგავსი რაღაცეებისთვის გამოიყენოთ. კლირენსს იმიტომ შევეხე, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, როდესაც SUV-ს ყიდულობს, გონია, რომ SUV არის ოფროად ქარი და თვლის, რომ უნდა გაუმკლავდეს ძალიან ისეთ რთულ დაბრკოლებებს. არც ერთი SUV არ არის ოფროად ქარი, არც ერთ SUV-ს არ მოეთხოვება ის, რომ ძალიან ესეთ რთულ დაბრკოლებებს გაუმკლავდეს და არც ეს ავტომობილი არ არის გამონაკლისი. მაგრამ ამ ავტომობილს აქვს ძალიან ჭკვიანი სისტემა. იმისათვის, რომ ავტომობილი სასიამოვნო სამართავი იყოს, უნდა იყოს, რა თქმა უნდა, უგანაწამყვანი. და ეს ავტომობილი, როდესაც ყოველდღიურად გადავადგილდებით, ჩვეულებრივ სამოქალაქო გზაზე ან ავტობანზე, არ აქვს მნიშვნელობა, არის უკანაწამყვანი და არის ძალიან სახალისო სამართავი. მაგრამ როგორც კი შევალთ ისეთ რელიეფზე, სადაც უკვე გვჭირდება 4-ვე, Q4 სისტემა ძალის გადანაწილებას ახდენს ზუსტად იმ თვალზე, რომელსაც ეს უფრო მეტად სჭირდება. აქედან გამომდინარე, ავტომობილი მოსახვევში, როდესაც წვიმიანი ამინდია, ან როდესაც მოყინული არის, ან როდესაც ტალახია, იმართება სასწაულად კარგად. და ძალიან მაგარი ემოციები მოაქვს. მართლა არ მოველოდი, რომ ამ ავტომობილს და ამ წონის ავტომობილს ესეთი მართვა ექნებოდა და ცოტა გაუცებულიც დავრჩი.
ძალიან რთულია ხოლმე, როდესაც ჩვენ ავტობლოგერებს გვიყურებთ და რაღაცას ხსნით ხოლმე და რაღაცას გეუბნებით, ამ ყველაფერს ჩავწვდეთ და მივხვდეთ. ეს ყველაფერი რომ კარგად გაიგოთ, აუცილებლად უნდა გაატაროთ, ერთი დღე მაინც უნდა იაროთ და მერე გამოიტანოთ დასკვნა მოგწონთ თუ არ მოგწონთ. ანუ მე მომეწონა ძალიან და დარწმუნებული ვარ, რომ ისეთ ადამიანს, ვისაც ავტომობილში სპორტული ხასიათი მოსწონს და უყვარს, ძალიან მოეწონება. გადმოვედით უკანა ნაწილთან და აი ისეთი ტიპი რო ვიყო რა, აი რაღაცა რო უნდა რო იპოვოს ცუდი, აი არ ვიცი რა ვთქვა ისიც არ ვიცი. ყველაფერი არის ძალიან ლამაზი და ძალიან კარგი. არ ვიცი ხა შეიძლება ზოგს აი ეს სპლიტერი არ მოსწონს უკანა აი ამ ლამაზი გამოშვერებით, ცოტა აგრესიული ხაზებით, ასე ვთქვათ, მაგრამ მე ძალიან მომწონს და აი მეც და ნიკაც სულ აი ყველა ბრენდთან გვაქვს ხოლმე ერთი პრობლემა, რომ ავტომობილს ლამაზი მაყუჩი გავუკეთეთ და შეძლებიათ. ძალიან ლამაზია. მიუხედავად იმისა, რომ აქაც დაახლოებით იგივე ამბავი არის, რაც სხვა ავტომობილებში, ანუ ეს არ არის სრულფასოვანი მაყუჩი, აქ პატარა მილი არის და ეს მილი ჩანს, მაგრამ უკრიდან რომ უყურებ, არ მაღიზიანებს და ძალიან ლამაზი არის და ძალიან დახვეწილი არის. რახან SUV არის, ალბათ ყველას გაინტერესებთ მისი საბარგულის მოცულობა. ავტომატურად იღება. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი მოცულობის არის. ძალიან ბევრი რაღაცის ჩატევა შეიძლება შიგნით. ასევე აქ გვაქვს სათადარიგო საბურავი, გვაქვს 12 ვოლტიანი პორტი, განათებები, აქ პატარა ფარდა არის, რომელიც ძალიან კარგი რამე არის. და გვაქვს ღილაკი, რითიც იხურება. ეხლა კი გადავიდეთ ავტომობილის ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილზე და რა თქმა უნდა, ეს არის ძრავი. ეს არის 2.0 ლიტრის მოცულობის ტურბირებული ძრავი, შიდაწვის ბენზინის ძრავი არის. ზედაყენია საკმაოდ დიდი ტურბოჩარჯერი და ასევე ყველაზე საინტერესო არის ის, რომ ამ ავტომობილს სიმძიმის ცენტრი აქვს ძალიან დაბლა. ზუსტად ამიტომ იმართება ეს ავტომობილი შესანიშნავად და თან ყველაზე საინტერესო ძრავი მაქსიმალურად არის შეწეული ბაზაში. აი ამის აქეთ უკვე არის ცხვირი, სადაც არის მხოლოდ და მხოლოდ რადიატორები და გაგრილების სისტემა. ძრავი იწყება აქედან. ეს გვაძლევს იმას, რომ ავტომობილს აქვს ძალიან მაგარი წონის გადანაწილება, რაც უშუალოდ აისახება მის მართვაზე. პირველი, როდესაც ინტერიერში ვხვდებით, საჭე. საოცრად ლამაზი საჭე არის. ძალიან მომწონს, ძალიან კარგი ფორმა აქვს, ხელში ძალიან კარგად ძის და ეს paddle shifter-ებიც ძალიან კომფორტულად არის. კარგია რომ დიდია, იმიტომ რომ ნებისმიერ მომენტში თუ საჭე, ასე ვთქვათ, დატრიალებული გააქვს, ან მოსახვევში ხარ, ან რაღაცა, კომფორტულია რომ სიჩქარე გადართო. ინტერიერი არის ძალიან ხარისხიანად აწყობილი, მინდა ვთქვა. ზედმეტი არაფერი არ არის, ყველაფერი არის კლასიკურ დიზაინში. აქაც ხელი ძალიან კომფორტულად მიდევს და ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ძალიან ხშირად ბევრ ავტომობილში ვაკვირდები ხოლმე და ახალ ავტომობილებში უფრო ვაკვირდები ხოლმე. აი ეს იდაყვის დასადები არის რბილი და აი ხო შეიძლება რომ აი სხვა რაღაცაში გააკეთოთ ხოლმე ავტომწარმოებლებმა ეკონომია და აი ეს და ეს იყოს რბილი რომ აი აქ აი ამას კომფორტულად საჭეს ჩავავლოთ ხელი და კომფორტულად ვიმოძრაოთ. ყველაზე მეტად ის მომწონს რომ ზოგადად ესეთი დაბალი კუბატურის მქონე ძრავები არ გამოირჩევიან ხოლმე თორქის კარგი დიაპაზონით. ამაში იმას გულისხმობ, რომ ან მაღალ ბრუნზე აქვთ ხოლმე სიმძლავრე, ან ძალიან დაბალ ბრუნზე, ასე ვთქვათ, კვდებიან და აი სიმძლავრის უკმარისობის შეგრძნება ყოველთვის გვაქვს ხოლმე. ამ შემთხვევაში საკმაოდ მოზრდილი ტურბოაყენია ამ ავტომობილზე და საკმაოდ კარგი დიაპაზონი აქვს, ანუ როგორც დაბალ ბრუნებზე, ასევე მაღალ ბრუნებზე, კარგად დადის ავტომობილი და რაღაცის უკმარისობის შეგრძნებას არ მაძლევს, რომ ცხენის ძალები აკლია, ან თორქი აკლია. 400 ნიუტონი აქვს ამ ავტომობილს, რაც დამეთანხმებით, რომ ნორმალური არის, მაგრამ თუ ვისაუბრებთ იმაზე, რომ აი
რამე აკლია თორქის და ცხენის ძალების კუთხით, ამ ავტომობილს ყავს უფროსი მეგობარი, მოდით მაკაცი დავარქვათ რა, რომელსაც ქვია კვადრიფოლიო, რომელიც არის V6 ტურბირებული და რომელიც გამოიმუშავებს 580 ცხენის ძალას და არის ძალიან ჩქარი SUV. ასე რომ, თუ ვინმეს გინდათ იტალიური კოხტა, აი ძალიან კარგი ვიზუალის მქონე და ასევე ძალიან კარგი ინტერიერის მქონე ავტომობილი და არ გაქვთ იმის მოთხოვნილება ავტომობილისადმი, რომ იყოს ძალიან ჩქარი, მოიხმარდეს ბევრ საწვავს და რაღაც, შეგიძლიათ იყიდოთ კვადრიფოლიო, მაგრამ თუ ყოველდღიურად სასიარულოდ გინდათ ავტომობილი, ჩვეულებრივი Stelvio 2-0 ძრავით არის იდეალური. დაახლოებით უკვე 3 საათია ამ ავტომობილში ვზივარ და მინდა აღვნიშნო, რომ ამ ავტომობილს აქვს ერთ-ერთი საუკეთესო სავარძლები. ძალიან კომფორტული არის და ძალიან კარგი მატერიალებისგან არის დამზადებული. ასევე მინდა აღვნიშნო მისი აუდიო სისტემა, რომელიც არის Harman Kardon და ძალიან კარგი ჟღერადობა აქვს. დეშბორდიც ინფორმატიულია, ძალიან სადა არის და კლასიკურ დიზაინში არის ეს დისპლეი, ასე ვთქვათ, გამოსახულება, ძალიან კლასიკურ დიზაინს გვაძლევს და ისეც მომწონს. აქ გვაქვს touch screen-ი და ასევე გვაქვს joystick-ი, რითიც შეგვიძლია რომ მართოთ ეს touch screen-ი. ძალიან მომეწონა კიდევ ის ფაქტი, რომ აი ვიღაცა ჭკვიანი ტიპი აღმოჩნდა და გასაღების თემა. აი გასაღების თემა რამდენად მტკივნეული არის ხოლმე. ყოველთვის ისეთ ადგილას ვდებ ხოლმე ამ გასაღებს, ან აქ გდია ხოლმე, ან აქ გდია ხოლმე, ან აქ და მე ყოველთვის ვეძებ ხოლმე რა. აი ხო შეიძლება რომ აი ესეთი რაღაცა გააკეთოს ყველამ და აი ესე იცი რომ აი აქ არის. არც არაფერს არ ამახინჯებს და ძალიან მარტივი არის აი ამის გაკეთება. მოკლედ, ეხლა ცოტა ისეთ მონაკვეთზე ვართ, სადაც შეგვიძლია რომ ოდნავ დავაჭიროთ და ვნახოთ როგორ ივლის. აუ ძალიან კარგად მიდის მართლა. ძალიან კარგად მიდის. არ მაქვს სიმძიმის შეგრძნება, რომ აი ავტომობილი მძიმე არის და ავტომობილი SUV არის. იმართება ჩვეულებრივი სედანებით, რაც ძალიან მომწონს. გუშინ ნიკამ რო დამირეკა და რომ მითხრა რომ Alfa Romeo-ს ვიღებთო, ძალიან ბევრ ვიდეოს უყურე, ძალიან ბევრ მიმოხილვას უყურე. Alfa Romeo ზოგადად ძალიან ისტორიული ბრენდი არის, ალბათ გეცოდინებათ ყველას, ვისაც ავტომობილები გიყვართ და ვისაც არ გიყვართ. ძალიან ბევრი ინფორმაცია დევს ინტერნეტ სივრცეში Alfa-ს შესახებ და მისი ტიტულების შესახებ და სიმართლე გითხრათ ძალიან სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი ამ ავტომობილისადმი, მაგრამ აი დღეს რომ შიგნით ჩავჯექი, მოვკალათდი ამ კომფორტულ სავარძელში, ხელი მოვკიდე ამ ძალიან ლამაზ და კარგი ფორმის საჭეს, მივხვდი რომ ძალიან სასიამოვნო ავტომობილია და ეხლა დაგემშვიდობებით. ყველას წარმატებებს გისურვებთ და მე კიდე უბრალოდ ვისიამოვნებ ამ ავტომობილით.